მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ორი სხვადასხვა დასტა. ერთი 78 კარის ტარო და მეორე ეს არის ნათელ ხედვის ტარო. Ну, რაღაცა ესე ითარგმნება. ნათელ ხედვის, სინათლის ხედვის ტარო. Da, șlit razetaros. Rașim dgomarob, tkveni xsna. Da gamosavali. Rașim dgomarob, tkveni xsna da gamosavali. Vnakhot aba, tkven vins miqurebt ekhla. Da tavs gznob, tavs gamoval situatsiashi. Ar aqs amas mishneloba, ra situatsia es. Sheleba is iqos romantiuli urtiertoba, sheleba is iqos kariera, biznesi, finansiv, sheleba is iqos jamtveloba. Vnakhot aba, shevekitkhot. Ganvikhilot es sami tema. Pirati urtiertoba. Pirati urtiertoba vnakhot. Gamosaval, gamovali situatsiidan. Taros ukhteba santheli da damavitsda santhli santheba ekhlave mova. Haise. Ese იგი, რაში მდგომარეობს თქვენი გამოსავალი და ხსნა. Ნახოთ, განვიხილოთ პირველი საკითხი, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Როგორ ხედავთ თქვენ? ნათელ ხედვის ტარო, სინათლის ხედვის ტარო, ნახოთ აბა. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრები და არა სტუმრის სტატუსით. Da თქვენ არ გამოგჩებათ ეს ვიდეოები. Ნახოთ, პირადი ურთიერთობა. Პირადი ურთიერთობა, როგორ ხედავთ თქვენ? Აქ ჩანს პიროვნება, ნახეთ, აი ესეთი რაინდი. Ეს არის თასების რაინდი. Თასების რაინდი, ანუ შეყვარებული. Გასხივოსნებულია ამ სიყვარულის გრძნობაში. Გასხივოსნებული ადამიანი. Misi საჩუქრები ჩანს მისი ნუ შეიძლება ესე ფიზიკურად საჩუქარი არა ნივთი არა მაგრამ აი გძნობთ თქვენ რომ ამ ადამიანს მოსწუხათ აბა ნახოთ მისი გძნობები რამდენად გულწრფელია თქვენს მიმართ რამდენად გულწრფელია თქვენს მიმართ კი ბატონო გულწრფელია და ეფიქრება კიდევაც ოთხიანის თასებთან ერთად ამოვიდა ეს ადამიანი და ფიქრობს, როგორ მოინადიროს თქვენი გული. Ამაზე ფიქრობს. Და სულ აქვს იმის შიში, რომ არ წახვიდეთ მისგან. Ну, რაღაც აი ესე ფიქრება, რომ არ წახვიდეთ, არ მიატოვოთ ეს ადამიანი. Საიდან აქვს ეს ფიქრები? Აბა შევეკითხოთ ერთი, თქვენი გრძნობა ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობა ამ პიროვნების მიმართ. Სხვათა შორის თქვენ ფიქრობთ ამ პიროვნებას უბრალოდ არაგრძნობინებთ ამას და არ გინდათ რომ დაანახოთ რომ თქვენ ფიქრობთ მასზე. Და თქვენ რაღაცნაირად იცით როგორ არის თავს იკავებთ. Თითქოს დრო არ მოსულა იმისი რომ გაამჟღავნოთ ეს თქვენი დამოკიდებულება მის მიმართ. Რაღაც აი ესე ჩანს. Აბა ვნახოთ, რამდენად მოიაზრება ეს ურთიერთობა, რაღაცა ეს სერიოზული ურთიერთობა და აბა ვნახოთ, რამდენად მოიაზრება. Ეს ურთიერთობა აქ ჩანს, როგორც აი ღვთის მადლი, ასე ვთქვათ. ღვთის მადლი ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში არის, როგორც საჩუქარი ღვთისა. Და მიგანიშნებთ თქვენ ტაროს კარტის მიგანიშნებთ, რომ ეს პიროვნება ხელიდან გასაშვები უბრალოდ არ არის. ეს არის საჩუქარი. ღვთისგან ნაბოძების საჩუქარი მადლი. აი რო იტყვენ ბედი. ბედი მოგდგომიათ კარზე. Გაუფრთხილდით ამ სიტუაციას. Კი ბატონო, ნუ იჩქარებთ ნაბიჯის გადადგმას, მაგრამ ეს არის კარგი ვარიანტი თქვენთვის. Და გეყოლებათ საიმედო მეუღლე გვერდით, საიმედო მამაკაცი, საიმედო მეგობარი. Ნახოთ როგორ იქნებით ერთად პერსპექტივა. Როგორ იქნებით ერთად? Აი ნახეთ, აქ ამოვიდა კიდევ სამიანის თასებიც. Ეს არის სამყაროს შეწევნა.
სამყაროდან დახმარება, მანდალა, სამი მანდალა მოვიდა ენერგეტიკული რაღაც ისეთი მონეტები. Da, akamodis kide 8-ianis kvertxebi. Nakhit ramkhela perspektiva, bednierebis perspektiva. Ese igi nakhit randomi kargi kartia movida ak. Bednierebis perspektiva. Es ki razeb saubrobt chven. Tkveni gamosav, rashi mdgomarobs tkveni gamosavali. Kho, ai am temazeb shlit daros. Rashi mdgomarobs tkveni gamosavali. Ai es ari tkveni gamosavali. Bednierebă მოგადგებათ კარზე. Ნახეთ, როგორი კარტი ამოდის. Შეხედეთ, პერსპექტივა, 8-იანის კვერთხები, მონეტების მეფე და ეს არის 6-იანის მონეტები. 6-იანის მონეტები. Ნამდვილი ღვთის მადლია. Შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ, როგორც აი პროგრამა. Ვნახოთ შემდეგ კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. Xnada gamosavali, rashi mdgomareobs. Xnada gamosavali, rashi mdgomareobs. Tkveni xnada gamosavali. Pirad urtiertobashi amovida eseti kargi karti. Kariera, biznesi, finansebeba. Vnakhod rogor khedavs tkvens karieras, biznesa, finansebs. Kariera, finansebi, rogorc tsesi, rots adamians umartlebs pirad sagitkhebshi. Moikoslebs kholme kariera, finansebi da biznesi. Ai qovltvis ase khteba. Ak tkveni mtsdeloba chans karierasan dakavshirebit, ai tsvalobt, nu ragatsnairat tsdilobt rom gaitanot. Magram geshiniat maints chanhat gazlirebuli da nakhit situatsia chans, sheileba akhali samsakhuri, ragats akhali shansi, akhali perspektiva, romsats chota shishit tkakhat ai am ragatsa perspektivis tsinashe. Ra ikneba, rogor ikneba vivargeb tu ara am situatsiashi, nu ragats ai seti kitkhvebi gakt. Ivargept, ძალიან კარგია, კარგი შანსია, კარგი პერსპექტივა, შედგით ნაბიჯი. Თქვენი ფიქრები, რა არის ეს, რა ფიქრებია, რატო ხართ აი ასე, იცით როგორ არის, როგორ არის, აი თქვენი ფიქრებით იმძიმებთ ზოგად განწყობას. Იმის მაგივრად, რომ პირიქით პოზიტიურად იყოთ განწყობილი და აი ამითი გაიხალისოთ თქვენი თავი, თქვენი ცხოვრება. Რამდენადაც ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები. Ჩვენს ფიქრებზე და ჩვენს აზროვნებაზეა დამოკიდებული ჩვენი ყოველი ნაბიჯი, ჩვენი ხვალინდელი დღე. Ამიტომ ეცადეთ ყოველთვის, რომ პოზიტივი შეინარჩუნოთ. Პოზიტივი, პოზიტივი, ბედნიერი, კარგი, პოზიტიური აზრები შეინარჩუნეთ. Ვნახოთ თქვენი ნაბიჯები კარიერაში. Ой, რა მაგარია. Ტუზის მონეტები ამოვიდა. Ეხლა ამ ეტაპზე მართლაც გაქვთ რთული სიტუაცია კარიერა, ფინანსებში და ბიზნესში. Magram ari perspectiva, romanșic pehs tu ședgat, nabis tu ședgat, anu tu șehvalt aiam situația și tkvenc armateba elodebat. Ai es aris shemotavazeba betiskan da tsarmatebats garantirebuli. Es ari karierasan dakavshirebuli informatsia. Ai eseti. Da vnakhot 78 კარის დასაცავად შევეკითხოთ. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. Გამოსავალი. Ხსნა და გამოსავალი. Რაში მდგომარეობს ხსნა და გამოსავალი? Რაში მდგომარეობს? Აბა რა გზას გიჩვენებთ? Თქვენ ჩანხართ როგორც ძალიან პატიოსანი ადამიანი, ერთგული. Ფისნიერი სამყაროს მიერ სამყაროს საყვარელი ადამიანი. 7-იანის მონეტები ჩანს აქ კიდევ. 7-იანის მონეტები ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანი არის მოლოდინში. როდის გამოიღებს ნაყოფსის თქვენი ნაშრომი. Და ეს ნაყოფი აუცილებლად დადგება. Აუცილებლად, იმიტომ რომ რაში ცდებთ ჩვენს ენერგიას, შეიძლება მალე არა, მაგრამ აუცილებლად მიიღებთ შედეგს. Აუცილებლად მიიღებთ ნაყოფს. Აკაც ესე ჩანს. ნაყოფს აუცილებლად მიიღებს და მიიღებთ. Აბა ნახოთ ნაყოფს როგორ ხედავს. Აი. ნაყოფი, რომელიც მოგიტან დიდ სიხარულს.
დიდი სიხარული. Შემდეგ დაგვრჩა რა საკითხი? Ჯანმრთელობა. Გამოსავალი, გამოსავალის თემა, ხო? Გამოსავალი ვნახოთ აბა. Გამოსავალი და ხსნა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. Ვისაც აქვს ხო ჯანმრთელობის პრობლემა, ნახოთ. Ჯანმრთელობის პრობლემა, კი ბატონო, ჩანს აქ ჯანმრთელობის პრობლემა და ამაზე ფიქრი. Რაც უფრო ცდილობთ რომ გამოჯანმრთელდეთ, თითქოს უფრო მეტად ებმევით რაღაცა ამ ქსელში. Თითქოს უფრო გიმძაფრდებათ, აი ეს რაღაცა თქვენი პრობლემა, რატომ იცით? Ამძიმებთ თქვენი ფიქრებით. Თქვენ ნერვიულობთ თქვენს ჯანმრთელობაზე. Როცა ნერვიულობთ, ამ დროს უფრო მძაფრდება ხოლმე და უფრო რთულდება სიტუაცია. Ამიტომ მიუშვით ნებაზე. პირიქით, მოეშვით, მოეშვით, განთავისუფლდით, მეტი პოზიტივი. გაიღიმეთ, გაიღიმეთ. Დილით რომ ადგებით, ხო, სარგესთან დადიგი, თუ გინდათ სარგის გარეშეც. Გაიღიმეთ და სამყაროს უთხარით. Ღმერთო, მადლობთ ახალი დღისთვის. Ღმერთო, მადლობთ ამ ჯანმრთელობისთვის. Ღმერთო, მადლობთ რომ ცოცხალი ვარ. Და რომ მაძლევ ყოველდღიურად ენერგიას, მადლობთ ღმერთო ყველაფრისთვის. თქვენი გამოჯანმრთელების პერსპექტივა მაინტერესებს. კი ბატონო, გამოჯანმრთელების პერსპექტივა ისედაც ჩანს აქ. ნამდვილად არის ახლა პრობლემა რაღაცა ჯანმრთელობის, მაგრამ თქვენ გადალახავთ ამ ყველაფერს შვიდობიანად. Უბრალოდ რა ვუყოთ ამ შიშებს, უგეშინია, გვინდა სიცოცხლე. Ნუ გეშინიათ, შემოკარგებო შიშები, ეს არის დაბალ ვიბრაციებიანი ენერგია. Და ეს არის დემონური ენერგია. Ჩვენ უნდა დავძლიოთ ეს შიშები და იმუნიტეტიც გაძლიერდება, როცა კარგი ფარი გვაქვს ეს ჩვენი ბიოველი, როცა ჩვენ არ გვეშინია. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ თქვენი ჯანმრთელობა. გამოჯანმრთელება. პირველ რიგში ჩანს თქვენი ემოციები, რა თქმა უნდა, ეს თქვენი პრობლემა არის ემოციებთან დაკავშირებული. ემოციები, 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 გრძნობები, გრძნობები, გრძნობები და ნაწილობრივ ფინანსებიც და ყველაფერი კარგად იქნება, შემოკარგებო. Უბრალოდ, ნუ ნერვიულობთ, არი ნერვიულობთ, არაფერზე, ყველაფერი კარგად იქნება. Და მოდით ვნახოთ თქვენი გამოსავალი ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და ხსნა და გამოსავალი 78 კარის დასაც შევეკითხოთ თქვენი გამოსავალი ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ვნახოთ 78 კარის დასთან. Აქ ჩანს წარსულში გადადის ეს თქვენი ავადმყოფობა. კი ბატონო, თქვენი მცდელობა ჩანს აქ და მოქმედება. კი ბატონო, ამის გარეშე აბა როგორ? ან მედიტაცია, ლოცვები და ასე შემდეგ. Ძალიან ძალიან კარგი არგანები ამოდის, ძალიან კარგი. Უბრალოდ რა არის იცით, რაღაცა პერიოდია საჭირო. ჯანმრთელობის აღდგენისთვის, რა თქმა უნდა, რაღაცა დრო არის საჭირო, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება. აი ნახეთ, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ჩანს ასეთი სამი არგანი. ესე. Და ჩანაფიქრი. Თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით, ნახოთ, გამოსავალი. გამოსავალი და ხელშემწყობი ფაქტორები. Გამოსავალი და ხელშემწყობი ფაქტორები თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით, როგორ ხედავთ? აქ ამოვიდა ცხრიანის მონეტები. Თქვენ თუ ჩაიფიქრეთ აქ მონეტებთან და ფინანსებთან დაკავშირებით, გექნებათ წარმატება, დიდი წარმატება. Და აბა ვნახოთ კიდევ რა კარტი ამოდის, აბა თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. Თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით ამოვიდა წარმატებული პიროვნება, რომელიც ელოდება, აი ამ სერფინგ, ამ სერფინგით რომ შეცუროს წარმატების ტალღაზე. Და ეს არის პერსპექტივა. სამიანის კვერთხების არის წარმატებულობის არკანი. ორივე ერთად არის დიდი წარმატება თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. ხელშემწყობი ორი არკანი, ხელშემწყობი წარმატების მომდანი. აბა ვნახოთ 78 კარის დასტას ტაროს შევეკითხოთ წარმატებასთან დაკავშირებით, თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით, თქვენი ჩანაფიქრის წარმატებულობასთან დაკავშირებით ვნახოთ აბა. თქვენი ჩანაფიქრის წარმატებულობა. აქ არის 6-იანის ხმლები, ეს არის სიტუაცია, კი ბატონო.
ეს სიტუაცია, ესე იგი ნახეთობური რაღაცა. Ოცნება გიყვართ? Ოცნება, ზნობები, ემოციები. Ძალიან მრავლობითი კარებები ჩანს, იცით, გამოსავალი ჩანს, ძალიან ბევრნაირი. Ai nu răgat să este situația, rom gasa jansa rebelia situația, răgat cu un chana picând a găsi rebit cu un iti de glas chana picri răzaris situația, unde gasul tăvdes răgat să în urgopiti energie bisegan, da ac chans monet ebis mepe, în gonis da găsi rebulia, am robit scestan, mama gasa nerd da găsi rebuli, da vom năcut. Situația am pironi, va sunt dacă și rebit că nici ana picri. Da, mă uite și eu care vă lăpi. Rat că da. Mama că sunt dacă și rebit arit că nici aici ana picri. Mama că sunt dacă și rebit ce ana picri, tkveni. Da, ce an și pare vă lăpi. Iac. Tkveni ești at ce an fat. Perspectiva și. Este ce an fat. Cam o hotet că nici madlerba, videoul scumă da, like it. Dați capet, moțonebaze, titeul tău, moțoneba, unușnul vanisia, perioada și tu, când tu istruți aseti, argi informația modis, ce am tu istruți sa motivațiot, aros tu istruți, aros arhist, armate pe canvitare bistvis, aros cartis, armate pe canvitare bistvis. Race e hava personalul, aros cartis, garsu surat, atât și gasen, ce am telefonis numers, Hutic hrațhra, hutic vidiș vidi, sami odhi sami, vimeoreb, hutic hrațhra, hutic vidiș vidi, sami odhi sami. Da, mire, că da, mi-e zice, da, tu cotru sati, da, tu cotru scavșa lotaro. Tu cotru sa vișe, că tu cotru vei chartul lobit. WhatsApp și Viber și Messenger și Skype și Telegram și... Da, mi-e zice, kneba, tu romeli, scap, tu romeli, aplicația, scap. Ikidan mohteba, video zare sa șualibit, online și, ce nica sa obreba. Minda gisurot jamtheloba, bedniereba, kargat opnat da, ghtishetsevna konodet. Momoval shekhodamde.